ეს არის ერთ-ერთი განსაკუთრებული დღე, ერთ-ერთი განსაკუთრებული წმინდანის ხსენების დღე, ქართველი წმინდანის ხსენების დღე. ეს არის ანთიმოზ ივერიელი, რომელმაც თავისი მოღვაწეობა მიუძღვნა რუმინელი ხალხის განთავისუფლებას და რუმინეთში საეკლესიო ცხოვრების აღორძინებას. ეს არის ადამიანი, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ თამამად, რომ არის ხიდი ქართველ ხალხსა და რუმინელ ხალხს შორის. ერთმა დაგლოცოთ და ერთმა გაგაძლიეროთ წმინდა ანთიმოზ ივერიელი, გეწეოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს და სრულიად რუმინეთს. ამინ. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ანთიმოზ ივერიელის ხსენების დღეს, რომელიც იყო ძირძველი მესხი და შემდეგ მოხდა ტყვეობაში, რომელიც გამოისყიდა შემდეგ იერუსალიმის პატრიარქმა. შემდეგ ასწავლა, გაანათლა და განაწესა, ესე რომ ვთქვათ, რუმინეთში, სადაც იგი პატრიარქის დონეზე იყო.